კარგად მეგობრებო, დღეს გვექნება unboxing-ი, რა ვიყიდეთ დიასახლისში. ხო. ვიყიდეთ სხვათა შორის ბევრი რაღაცა. 36 ლარში და 20 თეთრში მგონი. და ბევრი რაღაცა გამოგვივიდა, მაგრამ პატარა, ანუ პატარა პარკში ნივთები. ჩანს პატარა, ხო? მაგრამ ისე თუ ასე დაალოგო მაგიდაზე ბევრია. იქნება. ხო. ანუ პატარა-პატარა ნივთებია და იმიტომ. მოდით დავიწყოთ. დავიწყოთ. შენ ყველაზე მეტად რა გაინტერესებს? აი ეს. მეც. წავა ვნახოთ. მოდი აი, ვნახოთ. აი ესეთი მე ვფიქრობ ეგ არის ან პომადა ან ისი. ესე იგი მინა აიღო, არც იცოდა რა არის, ნახა, ოდნავ გააღო, ნახა, აიღო და აიღო. მოეწონა. და ეგრევე ჩადო, აიღო ესეთი ყუთით აიღო და აი უყურეთ. ჩადო. მანდ იყო ტესტორი და აი ეს მწვანე, არ ვიცი ჩანს თუ არა, მაგრამ პატარა მწვანე ზევიდან ისა აქვს დასაჭერი რა და ხო. გადამოდის ესე რო აჭერ. ხო და მგონი არის პომადა. პომადა თუ არ არის, მაშინ არის და აი გიხმარო გასახსნად ბლაში. გასხსნაში. მგონი აი, ბლაში. ბლაში ქვია ხო ამეებს, ამეებს. მე მგონი კი. ხო. აი ეგეთი რაღაცა. აი ამოვადგელოთ, მოდი წელწილად ჩანდეს. აი აი. მგონი აი ძალიან აი ლამაზი. მწვანე რაღაცა დასაჭერია ეს ხო აი არის. ეს ამას აწყაპებ. აი უყურეთ მეგობრებო. ასე არა რა არის. აა მივხვდი მე მგონი დამაცა. ჩვენც არ ვიცით რა არის თუ რამე. არც ამოდის. აბა ხაზე ვნახოთ, აბა ხაზე წავისვა აბა და ვნახოთ რა არის. აი ოდნავ გადმოვიდა და ოდნავ ბრჭყევიალებს, შეიძლება აქ არ გამოჩნდეს, მაგრამ რავი, თუ დაინახავთ, ნახეთ. აი აქ მისვია, აი აქ მისვია. არ ჩანს მე მგონი. კარგი. ესე იგი, ბევრჯერ დაჭერა უნდა მე მგონი. აა ეს ბრჭყელებია მე მგონი. თუ ბრჭყელებია. ნახოთ. მაჩნე? არ ჩანს. მიდი, შენ მანამდე ამას უყურე რა როგორ მუშაობს, მე მანამდე სხვა რამეს. დაიცა, მოდი, აბა მისი ყუთი სად არის? ყუთი. აი, აგერ არის. ინგლისურად თუ მიხვდები რა არის, კი ბატონო. არა წელია რა არის ისე? ფატ ლიფს, ოილ. ანუ ტუჩის არის. ტუჩისა, ლიფს. ლიფს, წაიკითხა ტუჩისა. უკვე გავიგეთ. უკვე გავიგეთ. რაღაცა ტუჩისა. გავიგეთ მაინც ისთვის არის. ვერაფერი გავიგე. უი. კაი, შემდეგზე გადავიდეთ, რაღაცა ტუჩისა რა. კაი, მერე გავიგე. ეს აქ დავდადე რაც. რო გავერკვევით გეტყვით ამიჯერე. შემდეგი არის მილენას ეგეთი თმის გასაკეთებელი ეგეთი რაღაცა. ხო, ძალიან აი, მიყვარს. თმაზე გასაკეთებელი. მოდით მილენა ეხა გახსნის. მიდი. არ აგერ გავხსნათ. მიდი, გახსნი. აგერ აქედან ახსნება, მოусმინეთ ასენად. ანუ მე რომ ვნახე, არაფერი არ მომეწონა იქ, არ და ბევრი არჩევანი იყო, მაგრამ უფრო ბევრი იყო. ხო. აი უფრო ასაკიანი ქალების ეგეთი თმის გასაკეთებლები იყო, უფრო ასაკიანისთვის, მაგრამ აი ეს მომე არ უშავს. ანუ ესეთები იყო და კიდე ერთი იყო ყვითელი, მაგრამ ყვითელი ჩვეულებრივი. და აი ეს ავერჩიე. იმიტომ ეს მართლა ლამაზია, მაგრამ ეგეთი ფერი აღარ იყო სამწუხაროდ, მაგრამ არა უშავს. ესე კარგი. იგი, რომელი ფერიც მაინც და მაინც რომელ ფერსაც მე ვიღებ, ეგ უნდა სალომეს. არც მეტყვის. ლამაზია და რა ვქნა, კარგი გემოვნება აქვს. აი არც მეტყვის ხოლმე. ეს აიღე და მეც მინდა. ეგეთი. აი არ იტყვის. ეხლა ეხა გადავიდეთ გადავიდეთ შემდეგ შემდეგზე. ნივთზე. ბარემ ყველაზე ახლოს გვიდევს ავიღოთ ეგეთი ლამაზი ტუში. ტუში. ჯერ არ გაგვიხსნია და გვაინტერესებს ჩვენც როგორი იქნება. აი ესეთი. რას ფიქრობ? კამილა ზის გვერდით გაღებული პირით. გვიყურებს. არ გვინდა რატომ ანცლუ. მოდით გავხსნათ. კაი, ჰე იყოს. როგორი ისაა? მოდი. როგორი გახსენი და რა? შენ. აუ, რამდენი შიგნით დევს ტონა რა კარგია. ნახეთ რა ლამაზია. მეგობრებო, ლამაზი კი არა, ეგეთი ბევრი რაღაცა უდევს. შავი ფერისაა, თან შავი უფრო მიხდება, მე მომწონს შავი. მე ხო. შენ სხვა მილე? კი. ხო, ანუ შავი უფრო გამაჩნდება და სამი უყურე, პროსტა, ოთხი პროსტა ტუში გვაქვს. უყურე. მილენას აქვს ბევრი 1-2 ტუში და მეც მაქვს 1-3-4 ტუში და ყველა მორჩა უკვე. ხო რა და აი ერთი გვინდა და ნორმალური უყურეთ. ერთი ვიყიდეთ ნორმალური. შემდეგი მოდით ყველაზე კლასიკური დაიწყო სალომემ გავგზავნე მე. ეს არის სუელი სალფეტკი. იმიტომ რომ როცა სახლში ვართ და რაღაცას ვაკეთებთ, ხშირად გვჭირდება და ბარემ სანამ ველოდებოდით ჩვენ რიგს ავიღე, მაგრამ მოდი ავიღოთო და გეუბნები ამას, ამ ვიდეოს უყურებენ ის ბავშვები, რომელებიც ესეთი უბრალო. აი, ჩვენ ხელები არიან და აინტერესებთ კოსმეტიკა, გეუბნები. ხო, მეც დამჭირდება ერთი, თან ნახოთ როგორ შლის. აი, კაია ის. აი, ესეთი თითი მაქვს და აი ესეთი ხელი. და შევმოწმოთ თან. აშლის თუ არა. მე ვფიქრობ კი, შენ? მეც. ო, შლის კი. ჩვეულებრივ საერთოდ სამწამში. კარგით, მოდით გადავიდეთ შემდეგზე. იდეალური კარგი სალფეტები. შემდეგი არის ეგეთი საყვარელი ქვიშები, რომელი გინდა სალო? შენ რომელი გინდა? აი ეგეთი საყვარელი. შენთვის მნიშვნელობა არ აქვს, ხო, როგორც ურბილესი თაბას ქვიში. რომელი გინდა? თუ სიმართლე თქვა, ამას ავიღებდი, მაგრამ ისე ესეც კარგია. კარგი, უბრალოდ ძალიან ლამაზია. მოდით გავხსნათ. გავხსნათ? გავხსნათ? მოდი. ესენი კაია რო. სპეციალური გასახსნელი აქვს თან ახლა შემომჩნდა. ხო. ანუ ეს და ძალიან ფიხი და ეს სხვათა შორის 2 ცალის ქვიში დევს. 3.90 ღირდა. 4 ლარი ჩათვალეთ. 3.80 მგონი თუ 3.90 მახსოვს მე. ხო. აიღე რომელიმე და დავიცვით. უიმე. სუნი აქვს ხო? ნორმალური რა, ანუ რამბიო. მეგობრებო, ვარ. სუნი არ აქვს თითქმის ოდნავ აქ რა. აი ეგეთი საყვარელია ურბილესი საყვარელი თაბას ქვიში. ეს მე მგონი ასლისი არა ვარ რა არის რა. მე მგონი პომიდორი. მე კიდე იცი რას მეგონებს? პომიდორი და კიდე რაღაცა. ფაკოზე არის, აი აქ სულ სხვა არის ხა. მოიტანე ხა. აი ეს კი გავს, მაგრამ აი ეს მეგობრებო, რა არის? ატამს მი რა არის? კაი, მე ჩავდოთ. ის ყველია. კარგი, ჩავდოთ და შემდეგზე გადავიდეთ შემდეგზე. და მიჯერე თუ აი ხა არ ჩავდოთ, всё, მთელი ღამე შევიქნებით. მთელი დღე შეგვიძლია ამ სქუშებით ვითამაშოთ, თუ ჩვენ არ გაგვაჭერთ. დარჩა 4 ნივთი. ხო. და მოდით ავიღოთ აი ეს ულამაზესი პომადა. სალომეს ეგონა თავიდან ორმხრიანი იყო, მაგრამ მერე სახლში ვნახეთ. უბრალოდ არა, მე არ მეგონა, სახლში რომ გახსენი ერთი მხარე, მეგონა მეორეც იხსნება, იმიტომ ორივე ერთნაირი მხარეა. აი ეს ზევითა, რომელსაც წარწერა აქ, აი ეს. აი ეს იხსნება. აი ეს გავხსნათ მეგობრებო, აი ძალიან, ანუ ჯერ ტუშებზე არ წაგვისვია, თუ მინდა წაისვი. სადმე წაისვი თუ გინდა. შემდეგ ნივთს დავანაკებ. აი შოკოლადის როგორც შენ რა სუნია მართლა მაინტერესებს. აი რაღაც ტკბილელს მაგონებს ეგრევე. აი იცი რისი სუნი აქვს? რაღაცა შოკოლადის რაღაცა. შენ რო გაქვს აი ეს პატარა აი ეს პომადა რა ქვია? კიკოს? ხო. მაგასაც ხო ეგეთ სუნი. არა, მას აქვს ვაფლის სუნი, ეს შოკოლადის სუნი აქვს ამას. აუ რა კაია. არა, მას ვაფლის სუნი აქვს, ამას ხო სუნი ხო, მაგრამ აი ესეც კაი ტკბილი სუნია. ეს მეორე მხარე მოდით კიდე შევამოწმოთ, მგონი არ იხსნება. არ იხსნება. მოდი ეხა, ორი რაღაცა დაგვჭა, მოდი, სამი რაღაცა დაგვჭა, მოდი. ერთი შენ დაიჭირე, ერთი მე დავიჭირე და რიგ-რიგობით ვაჩვენოთ. შენ ამას იღებ. ოკეი, მიდი. მე ეს გაჩვენებ, აქ რაღაცა მიდევს და მე გაჩვენებთ მე. აი ესეთი ფანქარი ტუჩის, მოდი ნახოთ. აი, ეხა მე რასაც გაჩვენებ, ძალიან გასაკვირი რაღაცაა და მილენამ დაინახა არა და ჩემ ცხვირის წინ იყო და რავი, ვერ დავინახე ბრმა ვარ. შეიძლება ასე ვთქვათ. მაგრამ ეს ცუდი მხედველობა მაქვს. ეგეც. ეხა მეც მაინტერესებს როგორი მომეხდება თუ არა მე. მოდი ხაზზე წაიშვი და აჩვენე ყველას. აი რა. კაი ფერია. ხო, მეც მომწონს და შემდეგ მე რას გაჩვენებ? ეს არის ორმხრივი ფანქარი. ტუჩის. თუ გინდა თვალის გამოიყენოთ. არის ყავისფერი. ჩვენ ზოგადად და კანისფერი. ეხა არ ვაქცევთ. ეხა წავისმევ და გაჩვენებთ ორ ფერს. ჩვენ მაგას ყურადღებას არ ვაქცევთ. გინდა ტუჩის იყო, გინდა თვალის, მაინც ვისმევთ. არ ვიცი მოგეწონათ ეგ ვიდეო თუ არა. იმედი კი. იმედია კი ხო. აგერ ეგეთი ფერები აქვს. აი ეგეთი ფერებია. კანისფერი ცოტა ცუდად ჩანს კამერაზე, ანუ, მაგრამ იმიტომ აი რომ ეხა კანისფერი. ზევით იყურება შუქი რა და არ ჩანს. მე მგონი კაი ფერებია და ყავისფერი მე როგორც შეიძლება გამოიყენო როგორც კონსილერი. არა, მე მგონი არ გადატუშდება კარგად, მე მგონი არ იქნება ყველგან კარგად. მაგრამ ისე, მე როგორც მინახავს, რომ თუ ყავისფერ ფანქარს წაისმევ ტუჩის გარედან, ანუ როგორც ისმევ ფანქარს ტუჩის, ისეთი აზრი გიქნება, ვითომ გაგეძიდო ტუჩი. აჰა. ხო, მართლა დამინახავს, რომ ისმევენ და მართლა გაუდიდათ კარგად ტუჩი. ეხა ნახავთ. ანუ აი აქ ისმევენ და აი ასე აკეთებენ და გამოზდით კარგად კაი დიდი ტუჩი. ჩანს რომ უფრო დიდია. შემდეგი არის ბოლო ნივთი სამწუხაროდ და მართლა გამიდიდა. მეგობრებო, გამიდიდა თუ არა დაწერეთ კომენტარებში. აბა შემომხედე. ვითომ კი. მეც ეგრევე ვფიქრობ, მაგრამ ცოტათი, ძალიან არა. აბა შემდეგი ნივთი არის პუდრა. პუდრა. ერთხელ, აი, ჩემი დაბადების დღე არის მალე. ხო და რა მინდოდა მეჩქვა. წინა დაბადების დღეზე ბებომ მაჩუქა ფული. და მინდოდა მეყიდა, მაგრამ დედამ არ მომცანება. ეხლა ვიყიდეთ, მარტო მე და სალომე რა წავედით. ვიყიდეთ, რაც ჩვენ გვინდოდა. და ეხლა მაღაზიაში ხო ვერ დავაბრუნებდით, მაგრამ დედამ არც იჩხუბა. არც არაფერი არ გითხრა. ხო, არც არაფერი გითხრა არა და პირველები ვაჩვენეთ მაგას. ყველაფერი. ულამაზესი პუდრა. ულამაზესი. მოდი ვნახოთ. მე წავისმე. მე წამასმევინე რამე ვიდეოში. მე როგორც ვიცი, პუდრას აი აქ აკეთებენ, უხდება თუ არა ეს ფერი. მე კიდე მინდა. კარგია მე მგონი. მე წავისმევ აქ. აი, მოდი აქ. აი, მე მგონი მიხდება მეც მე მგონი ეს ფერი. სალკესთან მერე კარგად ნახავ. აი, აქაც ისმევენ პუდრას. ყველგან. აი, აქაც. ხო რა, ყველგან ისმევენ. სადაც გინდა რა. წაისვი სადაც გინდა. ხო. ტონალური მაგივრად ვიყიდეთ, იმიტომ რომ ზოგადად ტონალური ჯობია ეს, ჯობია ჩემი, მაგრამ ზოგადად ტონალურის მე საერთოდ არ ვიყენებ და მე მგონი ჯერ არც გვინდა, ხო? ვითომ ხო, მაგრამ ხო რა, ანუ ეს როცა უკვე დაგეწყებათ პრიშები და ასე შემდეგ. გამონაყარი. ხო, გამონაყარი. ვაიმე, ნუ აგდე. ან რაღაცაში თქვენ სახეში რო არ მოგცემ. მეგობრებო, ფოკუსი სალომე რო შევაშინოთ. გაჩერდი. მოდით ახლა ვნახოთ რამდენი რაღაცა აგვიგროვდა და აი ერთ იმაზე ვნახოთ რამდენი გამოვიდა. რამდენი იქნება და როგორი. შუაში მოვიტან და გაჩვენებთ შორიდან მერე მე. აი სულ გამოვიდა ესე და შორიდან ჩანს ესე. ჩემი აზრით, ხო, და მილენას აზრით, კარგად ვიყიდეთ და თან მოგვეწონა ჩვენი ნაყიდობები. ხო, და თან ანუ უბრალოდ შევავსეთ ცოტა კოსმეტიკა, განა ცოტა გვაქვს. არა, ძალიან. მაგალითად, ეს დაგვიმთავრდა, ეს უბრალოდ სათამაშოდ ვიყიდეთ, ეს მილენას უნდა და ტუჩის ფანქრებიც ბევრი არ გქონდა. თან ეგეთი ფერების ეს ორი მაგალითად. ხო, აი პომადაც ავიღეთ ესეთი ფერის არ გვაქვს და სულ ეს ავაფეთქი, იმიტომ რომ უეჭველი დაგჭირდება, რატომაც არა. სულობა დაგჭირდება. ხო, თან დაგვიმთავრდა. ხო. კარგი მეგობრებო, ამაზე მოვრჩეთ. სალომე მოატრიალა და ეხა თავიდან ვიტყვი. კარგით მეგობრებო, ამაზე მოვრჩეთ და ალბათ მოგეწონათ, თუ მოგეწონათ დაწერთ კომენტარებში. აუცილებლად, რა თქმა უნდა და დაალაიქებთ. ასევე ვინც არ არის გამოწერილი, გამოიწერს. Goodbye. ნახვამდის. გამარჯობა მეგობრებო. Hello. ორი დიდი ბავშვი დავტოვეთ სახლში. როგორც ივაკეთა. და მერე უცებ მოვა სეზონი ზაფხულის მოკლემკლავიანების. რომ ქურთუკებს გავიხდით უცებ და მაშინ ვაკეთებთ. და ის რა ქვია. ფუტბოლკებს ჩავიცნევთ უცებ. თემუკა და კამილა მიდიან მაღაზიაში. რაღაცები ეგულებათ, რაღაც იასახლისში. რაღაცა პატარ-პატარა სათამაშოები რაღაცები ეგულებათ. არ ვიცი რა უნდათ. თვითონაც არ იციან მე მგონი რა უნდათ. სხვათა შორის შენი ქურთუკიც ჭუჭყიანი იყო ეხლა გამახცებდა. აბა, ხელი მაჩვენე. მოკლედ დღეს ბევრი რაღაცები გავრეცხოთ, ფეხსაცმელიც გასარეცხი გაქვს. მოდი აქეთ. ან თემუკასთან წადი. მივდივართ მოკლედ. ცივა, ვაიმე. ესეთი სიცივე კაი ხანი უკვე აღარ მახსოვს. გავისეირნოთ მაინც სახლშიც დიდად არაფერს არ ვაკეთებთ. ესეთი წვიმიანი ცივი ამინდია. ოხ, თემური, ოხ. კამილა, რას ამბობენ? როდის იქნება სითბო? შენი აზრით? იმაში, ივნისში უკვე დაიწყება. ივნისში? ივნისში დაიწყება ნელ-ნელა სითბოები. ვითომ. ივნისში არა. ნახე რა მხელა ფოთლები აქვს უკვე ხეს. შეხედე? ნიჩევო себе. ვაუ! ხეხილს ჯერ ფოთოლიც არ აქვს თითქმის. და ამ ხელს როგორ აქვს უკვე ამ მხელა ფოთლები. აგერ ლამის მივედით უკვე. თემური რა უნდა იყიდო? აბა ვინ იცის? ბალახით არის შენი ქუდი სავსე. სად არის სათამაშოები? იცით? დომინო. აი ესეთი ყულაბები რამდენიო? 6 და 60. მე რა ვიცი. აა დედა. აუ რა კარგი ტაფებია. თან რა კაი მძიმეა. რა კარგია. ის სად იყიდეთ? შევით რა ქვია. სად? აქ? იასახლში? ესეთი ყუთი გვინდოდა, მაგრამ ცოტა უფრო დიდი. აგერ ზემოთ ეს ყუთები. 23 და 20, 16 და 80 ძალიან ძვირია მაინც. თეკო სად ხართ? რა? მომეც ჩავიხოთ. ჰა? მანაი. რა, როგორც გინდა. ჰა. რა ღირს ახლა იქ? 13 ლარი. 13? მე მგონი დამარბილებელი არის. სად წაიკითხე მე რა წერია? კიდევ ერთი კრასკა ხო არ ვიყიდო, ვფიქრობ, თუ მერე მოვალ თეო როდისმე. კიდე. 10 და 90 ღირს აქ ჩემი საღებავი. 10,000-ში 15 ლარამდე ღირს. მეგობრებო, ვხსნით აი ესეთ დიდ კვერცხს. კინდერ კვერცხს ასე წერია Baby Box. ეს ღირდა 4.95 მეგობრებო. შეხედეთ რა ამხელა. ძალიან დიდია. მიდი აბა გახსენე. ხსნი? ამოვიდი? მალე კვერცხების კოლექცია მექნება. ვერო. გეგა მიხსენი? კამერას წინ უდგახარ თემო. მოიცა ამას დანა უნდა. ხო. აი, ძალიან საინტერესო არ ადევს. რა გაიკეთეთ კოსმეტიკა? კამი, რატო იყიდე ბუსკვერცხი ბეიბისი? ბუსკვერცხი არა. ბეიბი ნაწერია. მერე რა, შეიძლება რა არის. შეიძლება რა ადევს მან. აი, გამიხსნა და მოდი აბა, გავხსნათ. აბა, რა ადევს? ამხელა. ამ თეთრ უდიდეს რაღაცა შეიძლება გამოიყენოს. ხო, აბა. ვა, რამდენი რა. კინდერი კინდერში. მოდი პირველი გავხსნათ, აი ესეთი ორი ცალი. აი კინდერში უნდა ხო. ამასაც აწერია baby box. მიაჭერე ძალიან. და მოდი. აბა, რა დევს? ვა! ბისტოკი. შეიდო. მაქედან. ხო, მიდი. უკუღმან დგა, ხო ასე. ამას ხო ქოი რაღაცაა. ე. აბა ნახე. აკალა. აშრება. ოპა. აშრება. ე. აი კარგი, მიდი სხვა რამე გახსენე ახლა. კაი, ეხლა აბა ეხლა ეს ვერ გახსნი ეგრე აქ ფუცელი აქვს. გავხსნი. ნიშნება რა გაქვს თუ არის და ხო რა. ვერ გახსნი. ვა, ლაბუბუ. ნუ კამერის წინ ხელი გაკეთე, ნახევარი დაფარულია. რა არის ეს ლაბუბუ? ესე იგი, მაცივარზე მისაწევებელი სავარაუდოდ. არ ვიცი, არა მგონი. მეცინი მე. ტელეფონზე. არა, ბრელოკისავით არის ეს როა კუცი. ამი იმაში კიდე სპინერია. ამი აქ კიდე სპინერია ნახე. ანუ ეს არის ბრელოკი, აი აქ ამ ყუთზე უნდა ბრელოკის ჩასაცმელი გავუკეთო. აი ეს იქ მწვანე ლაბუბუ. კამი, ნახე თუ ვა, სპინერი. ის სპინერი. აი ესეთი. არ ჩვეულებრივი სპინერი, ძალიან კაია. ნახეთ. თუმცა აი ესე. კაი, მოდით ეხლა სხვა რამე. ვა, რამდენი ვის არ რა ქვია. ლეგო თუ რაღაცა ესეთი, ძალიან ბევრია. აქაც ეგეთია და აი. აჰა, ესე ესენი რო არის? აა, ასოებია. რაღაცა. ინგლისური ასოებია, ლეგო კი არა. ესეც ლეგოსავით არის. ნუ ხო, ძალიან საინტერესოა. მილე. აი ესე მილე. ასოები ინგლისური. ეს და კიდე ბევრი ასო. მოდით მესამეც გავხსნათ ესეთი და ის ვიდეო unboxing-ს დამთავრებთ, მერე ავაწყობ ამას. ანუ აი ესეთი ინგლისური ასოებია, ციფრებიც არის. მომეცი რაღაცა ესეთი. მე აი ხო სალომე და კიდე რეებია. შ ა. აი ესეთი მანქანა კიდე. ყვითელი. ჩემ კაცს მიცე, მაგრამ მანქანები დიდად არ უყვარს. ხო. აი ესეთი მანქანა. მე გოგო ვარ, არ მინდა ჩემ კაცს მიცე მართლაც რომ. ამიტომ და კი არის კიდე რაღაცა ესეთი. აი ამის გაკრასკვა შეიძლება. თორე არა ალამაზი ესე. აი ესეთი. ყველას აქ არ არის, ეი გვაკლია. ეი? ეი. თუმცა ები გვაკლია? არა, ეს უბრალოდ დასაწყობი ეს რომ ააწო რამე ამაგრა. ხო, რამე სიტყვა შეიძლება აწყო რამე. კი არა, ხო, ან პროსტა როგორც გინდა, არა აუცილებელი ამბანი. აკლია თან ბევრიასო. ხა გავიდა. აი ესეთი გოგო კოკორები. გავაწყობ. ესეთი კოკორებიანი გოგო და კიდე ესეთი გოგო. ვერ ვიგებ რა არის დიდად, რისთვის არის აი ესეთი ტანზეც მე კოკორები. ხომ არ ვიგებს აქ საქმე. აი რა. არაფერი არ თავს. არა, არა, არა. მართლა არა. აღარ. დავცა, მოდი იქ ერთხელ ვცადოთ კიდე ეს. ერთად აბა. აქედან არა კამერა. არა. მურჩი. ეგ უნდა გაფერადო. ალბათ, მაგრამ არ მოყვება გასფერადულები. ხო, მოგეწონა? აი ესეც იყო შეიძლება. ხო, ესეც ვაჩვენე. ესეც და ესეც ეტყობა უნდა გააფერადოს რა საყვარლობა რამდენი რამე იყო ამ ხუთ ლარში. და ეს ნახე. ამბანი კი არა. ან ბან, რამოდენიმე ასო, რომლითაც შეგიძლია რამე სიტყვა ან რამე ააწყო, ან სახლი ან რამე ისეთი. ძალიან მაგარია. ძალიან მოგეწონა? კი, რა ვიყიდეთ მაღაზიაში. თემო გამ რა თქმა უნდა თავისი. რაღაცა დოშირაკის მაგვარი რაღაცა იყიდა big size ძალიან მწარე არ ვიცი როგორ შეჭამს ეხლა ვნახოთ. აი ეს უნდა ჩაასვადე. როცა გაკეთდება? ესეთი გერკულესი ვიყიდე ბავშვებისთვის. ჩიფსი. და ის ჩიფსი, მაგრამ ეხლა არა ბავშვებო მე შევინახავ. არა, შეიძლება მე არც მომეწონას, ორი და იმიტომ რომ ოცი. ანუ შიგნით იცი როგორია? ჰაეროვანია. მე მიყვარს ეგენი. всё, პასუხი. კიდევ დოშირაკები, ვაიმე ვიცი რომ არ არის სასარგებლო მეგობრებო, არ მეჩუქებთ კომენტარებში. ბავშვებს ძალიან უყვართ დავქნა 10-ში ერთხელ, მაგრამ შეიძლება ხანდახან. კამილამ თავისთვის იყიდა საშლელიანი კალმები თემუკა არ ჩაასვა უშენო. იასახლისში. ახლა უნდა ჩავასწრო. ცოტა ჩაასვი. 4 ცალი. რატო ცოტა? მიდე ერთი შენ ერთი კამილას. ყველაფერს ჩავასწრო. არა. ყველაფერი მინდო. ერთი შენ ერთი კამილას დე კბილების, კბილის ჯაგრისები წადი აირჩი რომელიც გინდა ეს ძველები გადააგდე. ხუთ-ხუთი ლარი ყირდა ეგენი. და ყველაფერი უნდა ჩავასწრო. რატო? ეს ესეთი სკვიში ბურთი თავისი საღებავებით. თემუკა იქნება ისედაც ოსტრია. უნდა გააფერადო და მერე ითამაშო ესეთი რბილი რაღაცა ვარიანტია. ეს იყო. ო ეს ყირდა 5 და 50. და აი ესეთი ის იყიდა კამილამ. კამილას ქონა ზუსტად ასეთი, მაგრამ გაუფიქრე. ხო და ზუსტად ასეთი რადგან იყო, იმიტომაც აიღო. ცოტა მე ჩავაგე რა შეგიძლია. ცოტა, ყველაფერი. მე მწარე ცოტა, ნუ ჩავასხავ ახლა. სიანად არ ჩაასვა გეუბნები. გასინჯამა ის როგორ მაჩვენე აბა ეს ენა დამადებინე. მომენტ. არ დაგავარებ მოდი. Она очень острая. ვიცი რო ეგ Очень вкусная, если ты знал. აი ესეთი თურქული ტკბილეული ვიყიდეთ მეგობრებო, აუცილებლად გავსინჯავთ მერე ვიდეოში. 5 და 50 ღირდა მერკატოში. აი ხო გითხარი ძალიან მწარეა. ცოტა ჩაასვი სუდი. ძალიან საინტერესოდ გამოიყურება მეგობრებო და მერე ვიდეოში აუცილებლად შევიჭამთ. აი ეს მწვანე მაინტერესებს რატომღაც არ ვიცი რით იქნება. აა ფისტახატია. მე სხვა დღეს ვჭამ. არა. და ესეც ეს ძალიან რა არის? ბამბანერკა? ეს არის თურქული სლადესტი მამა ვჩიქუსნე. რაც შეხვდა საცხლი ავაწრე მაგით. რა მაგარია! ძალიან კარგია დე. თემუგა კიდე ერთი დოშირაკი. Oh my god. ეგ მე ვიყიდე ჩემთვის. აა და ეს ჩემია. სლაბადა ტამატნი. კერიჩუ. ეს რა არის თეკო? თლიან ჩაასხი? Lemon fresh. გიმრიელია თეო ეს? სწორია. ო. 5 და 20, ნიჩივო სიბე. ნახე რა ვხელავ. თეო უნდა გიმრიელი. ეს იქნება მორსის ვარიანტი რაღაცა. მოხიდო. მე მოხიდო. ეს რა არის? კაპუჩინო იყიდა თეო. მე არ მიყვარს კაპუჩინოები. და ერთი დღეში კი მე შეიძლება მივხვდი. ციციბურა. ეხლა მივდივართ ნაკვეთში. ანუ ვარ აი. წადი ჩაიცვი ხო? აი ხო. აბა რომ უნდა ეხლა ჭამო მე ესე შევჭამ. ისე გახარათ ისე. კაი, მაშინ დოშირაკი ეხლა ჭამე, იმიტომ რომ მშივრები ხართ. აბა რომ უნდა ჭამო, მშივრები ხართ დედა. ტელეფონი მომწონია. წადი პირი მოიწვიდე მილე. მაღაზიაში ღირს 9 ლარამდე, იქ ღირს 4.95 ეს? ჩემი დოში ეს არ არის საჭმელი. ეს არ არის ხო? ეს არის ტკბილეული დედიკო და ეხლა რამე უნდა შეჭამოთ. ჩვენი საყვარელი ფინიკი, ამ ფირმის ფინიკი არის ძალიან გემრიელი, მეგობრებო. არის დედიკო და დაგისყავ. ძალიან გემრიელია ეს ფინიკი. და ლამაზი ჭკიდი იყო. ესეთი აბეცე ვიყიდე, თეონა ეს ღირდა 12 ლარი. რამდენია? 3 ლიტრიანი? მე ძალიან მიყვარს ეგ. 3 ლიტრიანია, 12 ლარი არის ეს აბეცე. სუნიანა. ეხლა ვერ ვუსუნებ ისედაც ალერგია მაქვს შენ ჭირმე. აქედან არ ჯუქურს მახსოვს. აგერ ხო გითხარი, დიასახლის ისე. ერთი მე მომეცი. უყურე როგორ წაიღო. აკვაფრეში. ეს არის სანი და ანტიჟირი ის ვიყიდე სპეციალურად. ახალი ქურისთვის. ეს აქცია არის იქნება სხვათა შორის მაღაზია. ეს თემო გამიყიდა თავისთვის სკვიშები, წვრილი ისეთი, ვაი მე არ მიყვარს ამის კონსისტენცია. არც მე. ეს იყიდა სათლელი სალო, სათლელი გიყიდე, სალო. და ბავშვებს ცეკვაზე ჟელე თმისთვის. კიდე რაღაცა არის. აა, კიდე ერთი სათლელი. ეგ სალო. აი ესე მეგობრებო. დი აბა გავსინჯოთ ახალი წვენი, წაგან რო გაჩვენეთ ის წითელი. Не скажу, что прям супер-пупер. Почему очень вкусно пахнет куричное? Ну, очень არა უშავს, მაგრამ ძალიან და გავგიჟდი არ არის. საკუშკა იქნება. გრილი. Ну так, нормально, пойдет. მოკლედ აი ესეთი ამბები, ახლა მე მგონი ისევ დაჩაზე ვაპირებთ. ასე რომ ცოტა სიქაც გადავიღებ მეგობრებო. ისევ გადმოვედით მეგობრებო დაჩაზე თუ არა, 10 წუთის შემდეგ დაიწყო ასეთი ქარი და ისევ წვიმს. გესმით ალბათ? ხო გესმით? ცდი წვიმა ისევ დაიწყო, სიცივეა. აი ვერ გადმოგცემთ. ალბათ თებერვალში როგორი სიცივეც იყო, ისევ ისეთი სიცივეა აპრილის შუა რიცხვებია მეგობრებო, ხვალ არის აღდგომა. აი უბრალოდ წარმოვიდგინეთ რა დღეში ვართ. მეგონა ბავშვები ცოტა ეზოში გაერთობოდნენ მეთქი, მაგრამ ვერაფერი ვერ გამოგვივიდა. სამწუხაროდ. ისო სახლში ზიან, კიდევ კარგი რაღაცას თამაშობენ. მიაც აქ არის და ერთობიან, ასე რომ მაგას მაინც არ აუშავს, მაგრამ აი ეს არის რა. ესეთია მინდია, გავიქეცით სახლში თორე ძალიან ცივა. ვა, ვინ აწყო, ვინ? აა, ეგ არა. კაი, თავიდან. არ დაიგო. ერთი გვერდი მარტო, ერთი გვერდი ხო. ავაშენოთ, რაც მე ვიზავ. ნელა, ფრთხილად. ახჩინჯერა. აშენჯერ. რო ჩემი ჯერი. მოწოდე. ანუ იცო. აი აი გიორგი არა. შუდანგრია. ჯობია. მოიცოლიო. აი ერთი. კოჩა რამე წავლებს რო თუ არა, რა რა სჭირს? წვრილი აქო. საიდან გაიგო? იყო გადაყვება ის რაღაცა. აწუხებდა?